როგორ ფიქრობთ, უნდა გადადგეს თუ არა მთავრობა? ეგ თვითონ უნდა გადაწყვეტონ, ეგ თავიანთი გადასაწყვეტია. არ უნდა გადადგეს. რატო? რატო ნაციონალობა ისეთი საქმე გააკეთა, რომ მის დღეებში არ აკაც სიტყვა არ ეთქვით. ჯერ დავაცადოთ. დავაცადოთ, იმიტომ რომ მუშაობს ხარ და მაგადი გადაყენება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. არავითარ შემთხვევაში. შეიძლება მთავრობა შეიცვალოს, მაგრამ თვითონ კარტოფილებს არ გადადგა, არ შეიცვლება. შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ რომ არასწორი კადრია შემოგვიდა. მე ძალიან კარგად ხედავ ყველაფერს. რაღაც გამოვა, რაღაც იქნება, ნახოთ, ცოტა დავაცადოთ. ახლა ყოველი მაშინ რომ გადავაყენო და გადმოვაყენო მთავრობა, ეგრე არ იქნება. აგორებული ხო ხავს არ იგინებს. აუცილებელიც არის. დოლარი ვერ ხედავ რა დღეში გაიქცოთ. ხალხი ჰიპოთეკებზე აქვს, სახლები ეყიდება, დაფიქრდით. იმათ ტვინი არ აქვს და რაკეთებენ და ხალხმა ვიღაცამ ხომ უნდა მიანიშნოს. გადადგეს, უბრალოდ უნდა მოიყვანონ ნორმალური აისა მე როგორ ვთქვი ახლა ქართულ მინისტრს ნორმალური ისა ან პრეზიდენტ რაღაცა რომ მიხედოს ჩვენ საქართველოს. ვაცალოთ ჯერეთ. დრო წინ არ თქე. მან ხაწელი იყო და ახლა ეს ორი წელწადზე ჯერ ახსნახავენ.